귀엽시다. Salafi, anu mholobici salaf nishnavs cinapars salafi cinapreps nishnavs anu es termini gakhta saciro ikidan gamomdinare rom islamshi tavis droze mokhta ese svata sva ganshtoebebis ese vtkat murjitebis khavarijebis ese svata sva ganshtoebis shemoqra და მაშინდელმა ალიმებმა შეიკრიბნენ და თქვეს ის რომ ჩვენ გვინდა სწორი ტერმინი რომელიც იქნება ჩვენი ესე იდენტობის დამახასიათებელი ეს ტერმინი იყო იმის მანიშნებელი რომ ესენი იყვნენ იმ წინაპრების მიმდევრები როგორც იყო მოციქული ალეისალათუ ვასალამ მისი მიმდევრი საჰაბები იმის შემდეგ მოდიოდნენ თაბიინები და მაგათი ესე იგი იმის შემდეგ კიდე თაბიინები, ანუ მიმდევრები. ანუ ეს ტერმინი ანიშნებს იმას, რომ ეს არის ერთადერთი და უცვლელი გზა ისლამის ესე ვთქვათ იდენტობისა. დაახლოებით ეს ტერმინი საქართველოში დაიწყო ჩეჩნეთის პირველი ორი ომის შემდეგ. სალაფიზმებს ვისაც უწოდებენ და წეღანაც ვახსენე რომ ტერმინი აუცილებელი არ არის ჩვენ ვართ უბრალოდ მუსლმანები. მუსულმანები და აქ არ არის საჭირო ტერმინები. განსხვავება რაც არის მაგალითად ჩვენ შორის და ასე ვთქვათ ტრადიციული ისლამის მიმდევრებს შორის, ჩვენ ვამბობთ რელიგიის სწორი მიმდევრები, ეგრეთ წოდებული სალაფიტები, ჩვენ ვამბობთ რომ რელიგია არის ყურანი და მოციქულის დამოღვაწარი. პირველ რიგში ის დგას, ჩვენთვის პირველ რიგში დგას რელიგია, შემდეგ დგას ადათ წესები. ა ჩვენი ტრადიციული ისლამის მიმდევრები ამბობენ რომ ჩვენთვის ჯერ ტრადიციებია, შემდეგ ისლამი. ჩვენ დაპირისპირება აქ არაზუსტ არ გქონია ეს ჩვენ ჯერ ერთი თანასოფლელები ვართ უპირველეს ყოვლისა თანასოფლელები ვართ ისინი ჩვენი ბიძები, მამები, პაპები და ნაცავები ჩვენს უყვარ ნაცავები ვართ აქა. არასოდეს ჩვენ მათთან კონფლიქტში არ შევდივართ. ძალიან კარგი დამოკიდებული ჩვენ გვაქვს მათთან დამოკიდებულება. არ ვიცი რა იმათ დამოკიდებულა ჩვენ და როგორ არის. ყოველ შემთხვევისათვის არ არიან ჩვენეთ კმაყოფილები, იმიტომ რომ იმათ გონიათ რომ ჩვენ რაღაცა სხვა სახის ისლამი შემოვიტანეთ და ის რაც სუფთა ისლამია ეს დავარღვიეთ და რაღაც არასწორ რაღაცას ჩავდივართ და უბრალოდ ნუ დავარღვიეთ ერთმანეთს ცხოვრების რიცხვს ჩვენ ერთ სოფელში ცხოვრობ და ნუ გავიყოფით სოყოველთვის ამას ვეოვნებით თქვენ უფროსი ხალხი ხართ ჭირში ხინში თქვენ უნდა იყოთ წინ პირველ რიგში ჩვენ ვიქნებით თქვენს უკან არ შეიძლება გაყოფალი უთანხმოება არ შეიძლება ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ ხეობაში რა თქმა უნდა ჩვენ პირადად ახლა მე ნამდვილად არ მოქვს რაღაც პრობლემები პირადად მე რომ მე მუსულმანი ვარ და მე ჩემი მიმდევრობა სალაფიტურია, მე არავინ არ მაწუხებს და ურთიერთობაც და კონტაქტიც ხალხთან მე არ მიჭერს და ხალხს ჩემთანაც. მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც სახელმწიფო აღიარებს ტრადიციულ ისლამს. და ეს ჩანს იგივე ტელევიზიიდან, იგივე ზოგიერთ კადრების გამოსვლით ტელევიზიაში, რომ ისინი ხარს უჭერენ და უნდათ რომ გამაგრება უნდათ ამ ტრადიციული ისლამს და ისინი არ აღიარებენ ამ სალაფიტურ მიმდევრობას. საერთოდ ყველა პროცესებს მოჰყვება ესე ვთქვათ დადებითიც და უარყოფითიც ხო ჩვენ ამ ხეობის ნაწილი ვართ იყო შეიძლება იყოს რაღაც დონეზე დაშვებული შეცდომები მაგრამ ჩვენ რა სურათის დღეს გვაქვს 2001 წლიდან მოყოლებული ანუ 15-16 წლის განმავლობაში მაშინ რამდგომარეობაში იყო თვითონ ხეობა ჩაფლული ესე ვთქვათ ნარკოტიკებში ყაჩაღობა ქურდობა იგივე გოგოების გატაცება
ანუ დღეს ეს პრობლემა ჩვენ ესე ვთქვათ საერთოდ არ გვიდგა ხეობაში. ანუ მოხდა ის რომ 300 წლის განმავლობაში რაც ჩვენმა წინაპრებმა ვერ გააკეთეს რომ აღეკვეთათ მანდილოსნების გატაცება, ამ 15 წელიწადში ჩვენ საერთოდ ეს პრობლემა არ გვიდგას და ალბათ მომავალშიც არ გვექნება ესეთი პრობლემა. იცით როგორ იყო რომ რაღაც ეტაპზე ვთქვათ, მაშინ როდესაც მე უკვე სტუდენტი ვიყავი, უფრო მეტი ინფორმაცია მივიღე რელიგიის შესახებ. მანამდე არ ვატარებდი თავსაფარს, გარეგნული ნიშანთვისებებიდან გამომდინარე ეს იდენტობა მკვეთრად გამოიხატება, იმიტომ რომ მუსლიმი ქალი ვთქვათ ატარებს თავშალს, მუსლიმი მამაკაცი ატარებს წვერს და რაღაც მომენტში რომ გავიაზრე და გავაანალიზე იყო ესეთი დამოკიდებულება საზოგადოების რაღაც ნაწილისგან, რომ რაღაც უხერხულადაც მიაჩნდათ, თუნდაც თვითონ მუსლიმებს, აი ამ იდენტობის აღიარება. და როდესაც დავინახე ეს პრობლემა ჩემს გარშემო, შეიძლება საკუთარ თავშიც გადავწყვიტე, რომ ეს მე ვთქვათ დამეძლია. მხოლოდ იმის გამო, რომ ვთქვათ თავშალი დავიფარე, გარკვეული სახელების დარქმევა ჩემს გარშემო საზოგადოებამ დაიწყო. იქნება ეს ვაჰაბისტი, სალაფიტი, რადიკალი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზოგადად რომ ვთქვა, რომ ან ტრადიციულად, ან რელიგიურად ვთქვათ, მე თავს დაჩაგრულად ვგრძნობდე, ან თავს შეზღუდულად ვგრძნობდე, არც ერთ შემთხვევაში ეს განცდა მე თვითონ არ მქონია. ძალადობა საერთოდ აკრძალულია ისლამში. ომის დროსაც კი, იგივე ჯიჰადი სახთო ომის დროსაც კი აკრძალულია. შეეხო მოხუც, აკრძალულია შეეხო ქალს, აკრძალულია შეეხო ბავშვს, აკრძალულია შეეხო სალოცავებს. ამ სალოცავებში მყოფ მლოცველ ხალხს მე აბსოლუტურად გაცნობიერებული მაქვს, რა არის ეს ტრადიცია, რა არის ჩემი რელიგია და თუ არსებობს ის შეზღუდვები, ნუ რა შეზღუდვებიც არსებობს, ამას აბსოლუტურად გააზრებულად ვიღებ. შეზღუდვების გარეშე არც ერთი ადამიანი ჩვენ არ ვარსებობთ, ხო? ის რომ სახელმწიფოში ვცხოვრობთ, ესეც გარკვეული შეზღუდვა არის თითეული ადამიანისთვის. მიმაჩნია, რომ არც ისლამი და არც ტრადიცია, ვაინახური ქალს კი არ ზღუდავს, შეიძლება ვთქვათ, თვითონ ადამიანების წარმოდგენები იყოს განმაპირობებელი იმისა, რომ ისინი რაიმით იზღუდებიან, თუ ვთქვათ, ვინმეს ეს მიაჩნია რა, იმიტომ რომ თითეული მომენტის სწორად გაანალიზების და გააზრების შემთხვევაში მგონია, რომ ყველა ქალი აღმოაჩენს იმ თავისუფალ სივრცეს ისლამში, რაც მას შესაძლებლობას მისცემს განვითარების. თუ ვინმე ქალი შეზღუდულად გრძნობს თავს, ან შეზღუდულია, ის იმის გამო კი არა, რომ ის მუსლიმანია, ან ვთქვათ, ისლამური იდენტობის მატარებელია. ალბათ ვთქვათ, მაშინ პრობლემები სხვაგან უნდა ვეძიოთ, იგივე სოციოეკონომიკურ საკითხებში, ან ვთქვათ, განათლების კუთხით. დიახ, ამ მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი არის სამუშაო, ვიდრე პრობლემები, პრობლემის მიზეზები ვეწებოთ რელიგიაში. ჩვენ 15-20 წლის განმავლობაში ერთი და იგივე გვესმის, რომ
პანკისელი ახალგაზრდები თვითკოსა და ჩვენ ვართ რაღაცა უბედურების მომტანები ამ ქვეყნისთვის, თუნდა ამ ხეობისთვის, ხდება აქ იგივე არაბიზაცია თუ სხვა რა ვიცი, ათას სახელს მოიგონებენ ხოლმე. ალბათ თქვენ თვითონაც დააკვირდებით იმას, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ხეობაში, არანაირი ესე ვთქვათ გადახვევებს აქ ადგილი არ აქვს, მხოლოდ და მხოლოდ თუ რააც ხდება, ის ხდება იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანიას მეტად რელიგიური ან ნაკლებად რელიგიური, ხო? ჩვენ ჩვეულებრივ მიუვდევთ იმ ჩვენს ადათ წესებს, რომელიც ოდითგანვე მოყვება, ჩვეულებრივ ცხოვრობთ ამ ქვეყანაში. რეალურად სახელმწიფო ეყრდნობა ერთ მხარეს და არ იზიარებს მეორე მხარის რაღაცა აზრს, რომ თუნდაც ის რომ მოხდეს კომუნიკაცია, თუნდაც ის რომ ჩამოდის მინისტრი და არანაირი სურვილი არ აქვს ჩვენთან შეხვედრის, რაღაც ელემენტარული რაღაც აზრის გაცვლის. რეალურად მიდგომებში წინა ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის მოსვლის პირველ პერიოდში იგრძნობოდა, რა თქმა უნდა, სალაფიტებზე განსაკუთრებით ეს ზეწოლა. ალბათ რაღაცა საფრთხე დაინახეს ამაში, თუ ეს უკვე აი რადიკალიზმთან და ტერორიზმთან იყო გაიგივებული, მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში რაღაცა ასეთი ინციდენტები რამდენიმე მოხდა და ძალიან დაძაბული სიტუაცია იყო. შემდგომში უკვე ალბათ ამ სამართან ამ ორგანოებმაც დაინახეს ის, რომ აქედან მაინც სახელმწიფო საფრთხე არ ემუქრებოდა და შემდგომში უფრო დალაგდა ეს ბოლო წლებში. Ну, ახალი ხელისუფლების მოსვლიდან, რა თქმა უნდა, შედარებით იგლო ამან დისკრიმინაციას არ აღუზნობთ, ყოველ შემთხვევაში ის დაკითხვები და ზეწოლები არ არის. მაგრამ რასაც ფლიანად ახლა ქვეყანაში რაც დავინახეთ, ის ჩვენთვის რა თქმა უნდა მოსაწონი არ იყო, გინდათ ჭელა იღეთ, გინდათ ნიგვზიანი და გინდათ ის სამთაწყალო, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მიუღებელი იყო ჩვენთვის. ყოველ შემთხვევაში დღეს რასაც ვხედავ, გინდათ იმ სახელმწიფოს რელიგიურ საკითხებში სააგენტო სახელმწიფოს ჟვაშაპნაძის მეტაურობით, მე მგონი მე არ მინახია ჯერჯერობით, რომ ეს ჩამოსული იყოს აქ მეჩეთში, ან ანუ არანაირი კომუნიკაცია, კომუნიკაცია არ აქვს. გინდაც ან მუფტი ჩამოსულიყო, ან მისი მოადგილე ჩამოსულიყო და ამიტომ თითქოს გარიყულები ვარ სახელმწიფო სტრუქტურებში და იმაში პრობლემები გვაქვს ჩვენი იმიდან, ჯგუფიდან, ხალხს არავინ არ აიყვანს სამსახურში. ხო, აი არ არის კარგი, რომ შენ გაგზნობინებენ იმას, რომ შენ ახალ ამ ქვეყანაში მეორე ხარისხოვანი და მე ნურავინ იტყვის იმას, რომ ვინმე აქედან გარბის ან რაღაცა ხდება, ან ეს